გვაინტერესებს ეს რაღაც, რომელი არის ამ რიცხვებიდან უფრო დიდი, 22.9% თუ კვადრატული ფესვი 0.45-დან. Გირჩევთ, ცადოთ, მოიფიქროთ კალკულატორის გარეშე და შემდეგ გამოვიყენოთ კალკულატორი, რომ გავიგოთ, რომელი არის უფრო დიდი. მოდი, ცადოთ ჯერ კალკულატორის გარეშე. Შეგვიძლია ვთქვათ, რომ 22.9% დავწეროთ 22.9% იქნება უხეშად, რომ ვთქვათ, ავიღოთ მაგალითად აიღოთ მაგალითად 30%. ცალსახად იქნება 22.9% ცალსახად ნაკლები არის. ცალსახად არის ნაკლები 30%-ზე. დავწეროთ 30%-ზე. იმიტომ რომ 30%-ის კვადრატის გამოთვლა უფრო მარტივი არის. 30%-ზე ნაკლებია, მოდი პირდაპირ დავწეროთ რომ ნაკლებია 0.3-ზე. 3/10-ზე და შემდეგ შეგვიძლია შევადაროთ 0.3 აი ამ რიცხვს, ანუ თუ 0.3 ნაკლებია ამაზე, მაშინ 22.9%-ით ნაკლები იქნება ამაზე. რადგან 22.9% ნაკლებია 0.3-ზე. მოდი შევადაროთ 0.3 და კვადრატული 0.3 და კვადრატული ფესვი. კვადრატული ფესვი 0.45-დან. სხვა ფერით დავწეროთ, კვადრატული ფესვი 0.45-დან. ახლა გამოვიყენოთ კვადრატში აყვანის ხერხი. რა მოხდება თუ ორივე რიცხვს ავიყვანთ კვადრატში? თუ ამას ავიყვანთ კვადრატში, 0.3 ავიყვანთ კვადრატში, აქ გვექნება 9. აქ რა თქმა უნდა, რადგან ორივე ადგილადია 2 ნულით მარჯვნივ იქნება ეს 9 და გვექნება 0.9. 0.9 და ავიყვანოთ ფესვი 0.45-დან კვადრატში, აქ მივიღებთ რა თქმა უნდა უბრალოდ 0.45. 0.9-ი აშკარად ნაკლებია ვიდრე 0.45. და აქედან გამომდინარე 0.3 კვადრატში ნაკლებია ფესვი 0.45-დან კვადრატზე. ესე იგი, ვიცით რომ 0.3 ნაკლები იქნება კვადრატულ ფესვზე 0.45-დან. 0.3 ნაკლებია. დავწეროთ, ნაკლებია ფესვზე 0.45-დან. ახლა შეგვიძლია ვთქვათ, რომ 22.9%-ით თუ ეს ნაკლებია ამაზე, თავისთავად ნაკლებია ფესვზე 0.45-დან. ანუ ეს 22.9% ნაკლებია ვიდრე ფესვი 0.45-დან. ნახოთ კალკულატორით, მოდით, ავიღოთ კალკულატორი. 22.9% იგივე არის 0.0229 მეათასედი. შენ შეგვიძლია შევადაროთ ეს რიცხვი კვადრატულ ფესვს 0.45-დან. 2.2-ვე გზით შეგვიძლია რომ გავაკეთოთ, რა თქმა უნდა. ეს ავიყვანოთ კვადრატში, ეს იქნება, ნახავთ, იქნება თუ არა 0.45-ზე მეტი. ნახოთ, ეს არის 0.05, რა თქმა უნდა, ის ნაკლებია 0.45-ზე. რა თქმა უნდა, ის ნაკლებია 0.45-ზე, რაც გვიდასტურდა პასუხით. ეხლა ნახოთ 0.45-ის კვადრატული ფესვი. 0.45-დან ფესვი იქნება, ეს იქნება დაახლოებით 0. როგორც ხედავთ, ეს ფესვი იქნება დაახლოებით 0.67. 0.67, რაც არის დაახლოებით 0.67%, დაახლოებით 0.67% არის დაახლოებით და ეს აშკარად მეტია 22.9%-ზე. ესე იგი, უამრავი გზით შეგვიძლია ვნახოთ, რომ ეს არის ესეთი მიმართება ამ ორ რიცხვს შორის. თუ კალკულატორთან ცდომა არ გაქვთ, შეგიძლია მარტივად დაინახოთ, რომ 22.9% ნაკლებია ვიდრე ფესვი 45-დან. აი მაგალითად აიღეთ, რომ რაღაც პროდუქტზე არის 22.9%-იანი ფასდაკლება. ანუ ეს საინტერესო იქნებოდა, იმიტომ რომ მყიდველებს დააბნევდა, უფრო საინტერესოს გახდიდა ალბათ. მყიდვის პროცესს, მოკლედ, რაც არ უნდა იყოს, იმედია დაგეხმარებათ ეს ვიდეო.